და ვიღალე ფიქრებში წასული უმისამართო ხეტიალეთ და უცნობ ადგილას რეალობაში დაბრუნებით. და ვიღალე არარსებულ თანამოსაუბრეს და მშობლიურ ენაზე საუბრეთ. ხოდ იმიტომ რომ რეალური თანამოსაუბრე თან ჩემს მშობლიურ ენაზე არ მყავს. და ვიღალე საკუთარი თავისთვის რჩევების მიცემით და მერე საკუთარ თავთან ამრჩევის აღკარგიანებაზე გამოდით. დავიღალე დედის ჩახუტების ნაცვლად მის მოქსოვილ წინდებთან ჩახუტებით. დავიღალე ძლიერად ყოფნით და საკუთარი თავის მოტყუებით, რომ ძლიერი ვარ. დავიღალე ხიმილით, დაფარული ტკივილით და თმებით დაფარული ცრემლებით. დავიღალე სიტყვებით გამოხატული სიტყვები და არა თვალებით და ქცევებით. დავიღალე ყოველდღიურობით და მრავალფეროვანი ერთფეროვნებით. დავიღალე მარტოობით, სიშორით, დაუსრულებელი მონატრებით და საერთოდ ყველაფრით დავიღალე. სახლში მივდივარ. დაბრუნება